მინდა გიჩვენოთ პატარა, ლამაზი ქალაქი, თავისი ხმაურიანი ქუჩებითა და მხიარული ნედუქნეებით. ეს ქალაქი ცხამთასიკით მდებარეობს. მართალია, ახლა ღამეა და ძნელია ნახოთ ყოველივე, მაგრამ არა უშავს. აი, ეფანრიანთებს ყველა ფანას და თქვენ დაინახავთ. ბოდიში, არაფერის ჩანს. რასიზა მიძულებული ვარ ეს ამბავი დილით განვაგრძო. აი ახლა კი შემიძლია გიჩვენოთ ჩვენი ქალაქი. სანამ ქალაქს გიჩვენებდეთ, მინდა გითხრათ, რომ ამ ქალაქის მახლობლად, აი ამ გამოქვაბულში ცხოვრობს ბომბორ. იგი ობოლია. მშობლები ადრე გარდაეცვალა და ამიტომაც მის აღზრდაზე არავის უზრუნვია. კედელზე ამოკვეთილი ნახატები მე მგონი მისი წინაპრებია. ბომბორა, ასე როგორ შეიძლება? თუმცა რა გვეთქვეს, ბომბორა ხომ მოგლობაში გაიზარდა. კი რა ხდება? ქალაქის თავი კითხულობს მე ფანრის განცხადებას. პატივცემულო ქალაქის თავო, მე ქალაქის ფანრების ყოფილი გამნათებელი მოგახსენებთ, რომ მეტის მოთმენა აღარ შემიძლია, რადგან ქალაქის ქუჩებში ყოვლად გაუმართლებლად დაძრწის უზრდელი და ბინძური ბომბორა. იგი ხელს მიშლის ქალაქის განათებაში, მიმტრევს ფანრებს. ამიტომაც ვტოვებ თქვენს ქალაქს. თქვენი ქალაქი დღეიდან იქნება ყველაზე ბნელი ქალაქი მთელ მსოფლიოში. ყველაზე ბნელი ქალაქი მთელ მსოფლიოში. آدم قصدالها مبادرو به پوسد زخمها ایمانی میچارها چه میکردی دلها آدم قصدالها مبادرو به پوسد زخمها შეხედეთ, თურმე ბომბორას არც ისე ცუდი გული ჰქონი.
გოგონა, შენ არ გეშინა ბომბორას? პირიქით ისინი ერთად მიდიან. ბომბორა გეტყობა გამოსწორდა. იხსება ძალიან კარგი. შეგიძლიათ ითამაშოთ. როგორც ყველა ქალაქში, ჩვენს ქალაქშიაც დამთავრდა დღე და ისევ დავამდა. მეფანრე თქვენ ალბათ გახსოვთ, თავისი განცხადების თანახმად დიდი ხანია ამ ქალაქიდან წავიდა. აბა წარმოიდგინეთ, რა მოხდება ისეთ ქალაქში, სადაც არც ერთი ფანარი არ ამთია. ამიტომაც ქალაქის თავი შეშფოთებულია. რა არის ეს? ოჩა ბომბორა, ფანრების ანთება შეგძლეთ. მეფანრე დაბრუნებულა, გაუმარჯოს მეფანრეს! ყვიროდნენ ქალაქელები. სად არის მეფანრე? დამიძახეთ, მადლობა მინდა გადაუხადო. არა, ბომბორა მანთო ფანრები. ბომბორა ზარმაცია, უსაქმურია, ბომბორა ვერ ანთებდა ფანრებს, ამბობდნენ ქალაქელები. არა, ბომბორა მანთო ფანრები. ბომბორა, საწახვედი ბომბორა არ გესმის? დაბრუნდი ბომბორა. ჩვენი ქალაქი არასოდეს არ ყოფილა ასე ლამაზი და მშვენიერი. ძალიან წუხვა რომ ცუდი აზრის ავიყავი ბომბორაზე.